სახელითა მამისაითა და ძისაითა და სულისა წმიდისაითა. ამინ. კიდევ ერთხელ გვანუგეშებს ეკლესია და კიდევ ერთხელ გვახსენებს თუ რა უნდა იყოს მთავარი ჩვენთვის ქრისტიანთათვის სულიერი ცხოვრების გზაზე. და საქმე მოციქულთაში იქნა აღმოკითხული ეპისტოლე და ძალიან საინტერესო სიტყვები იქნა აღმოკითხული და ძალიან მნიშვნელოვანი კრიტერიუმი იქნა გაჟღერებული იმისა, თუ როგორ უნდა იქნეს ნუგეშინის ცემული ქრისტიანი ერი და სამწყსო ზოგადად. ვიცით, რომ ჩვენ დღევანდელ სახარებაშიც გვანუგეშებს უფალი და ამბობს: ნუგეშინი მცირე სამაგა სამწყსოს არამე თუ სათნო იყო მამამან თქვენმან ზეცათამან მოცემა თქვენ და სასუფეველი. სასუფეველი მონიჭებულია და თითეული ჩვენთაგანი არის იმ სინამდვილის წინაშე, რომ მას ეძლევა საშუალება მიეახლოს სასუფეველს. მაგრამ როგორ უნდა მივიახლოთ ამ ყოველივეს? ეს არის სწორედ სულიერი ცხოვრების მთავარი მიზანი. და აქედან გამომდინარე გვანუგეშებს ჩვენ ეკლესია და ესეთი სიტყვები იქნა აღმოკითხული საქმე მოციქულთაში: უკვე თუ არს თქვენ შორის სიტყვაი ნუგეშინის ცემისაი, იტყოდეთ. ანუ ეს უპირველეს ყოვლისა გვეხება ჩვენ სასულიერო პირებს და ეხება ასევე თითოეულ ქრისტიანს და გვაფიქრებს იმაზე, რომ არის თუ არა ჩვენში ნუგეშინის ცემის სიტყვა. რას ნიშნავს ნუგეშინის ცემის სიტყვა და როგორ უნდა გავიგოთ ყოველივე ეს? ნუგეშინის ცემის სიტყვა არის მახარებლური სიტყვა, სიხარულით ახსავს ეს სიტყვა. არამქვეყნიური სიხარულის მფლობელი უნდა იყოს ადამიანი, ღმერთთან წილდაყარი უნდა იყოს ყოველივე ეს და უნდა იყოს მანუგეშებელი საღთო მადლით. და შეუძლებელია სულიწმინდის გარეშე ამგვარი ნუგეშინის ცემის და ამგვარი მახარებლური სულის ფლობა? რატომ? იმიტომ, რომ ნუგეშინის მცემელი არის თავად ღმერთი სულიწმინდა. ამიტომაც, როდესაც ქრისტე ამაღლების წინ ეუბნება მოციქულებს, იტყვევს: მოგივლინო თქვენ სხვა იგი ნუგეშინის მცემელი შემდგომად არამრავალთა დღეთ, აქ მხოლოდ და მხოლოდ სულიწმინდის მადლი იგულისხმება და იგულისხმება თავად ღმერთი. და ამიტომაც სიტყვა იგე ნუგეშინის ცემისა შეიძლება ითქვას არის სულიწმინდის მადლით ახსავს ეს სიტყვა. და რომ არა ამგვარი სიტყვა, რომ არა ამგვარი სულისკვეთება, შეუძლებელია ადამიანი იყოს მახარებელი? შეუძლებელია ადამიანი იყოს მახარებელი, მოციქული და სულიერი სიხარულის მომნიჭებელი? და ერთ-ერთი ყველაზე დიდი სანუგეშო, რაც ჩვენ ამქვეყნიური ცხოვრების დროს გვაქვს, ეს არის ევქარისტია და ეს არის წირვა, ეს არის ღვთისმსახურება. ყოველი სიტყვა, რომელიც ჩვენ ღვთისმსახურებაზე გვესმის, ცდილობს ეკლესიის მიზანდასახულობით, რომ ზეცად აღგვამაღლოს ჩვენ. ისევე როგორც ტელესკოპი არის ხელსაწყო, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია დავაკვირდეთ ციურ სხეულებს და აი ამ სიბრტყეს, ამ ქვეყნიურს მეტნაკლებად მოუწყდეთ და ზეცად აღვიხილოთ ჩვენი ფიზიკური თვალი, ასევე წირვა არის საშუალება, რომელიც ჩვენ გვაძლევს ცხონების საწინდარს და რომელიც ჩვენ გვამზადებს მარადისობისათვის. ამიტომაც არის მრავალი შეძახილი, შეიძლება ითქვას კარგი გაგებით, წირვის დროს, რომ ჩვენი დაძინებული სულები გამოაფხიზლოს ევქარისტიულმა კანონმა და ზოგადად ლიტურგიამ. ვმადლობდეთ უფალსა, ზეგვაქვდინ გულნი, სიბრძნით მოხედენ. რატომ გჭირდება ჩვენ ამდენი შეფხიზლება? რატომ გჭირდება ამდენ გზის შეხსენება იმისა, რომ უნდა ვმადლობდეთ ღმერთს? რატომ უნდა ვთხოვოთ ჩვენ უფალს, რომ ერთითა პირითა და ერთითა გულითა ვმადლობდეთ მას? იმიტომ, რომ ჩვენი დაცემული ბუნება ჩვენში მინიმუმ გაორებას იწვევს, თუ არა უფრო მეტად გაუცხოებას ამ ყოველივესაგან. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა ვთხოვოთ ჩვენი გამოცდილებით და ეკლესიის გამოცდილებით ღმერთს, რომ შეგვეციოს ამ ერთმთლიანობაში, რომ ამ ერთმთლიანობით ვადიდოთ უფალს. ჩვენ შეიძლება ითქვას ყველა სხვა დრო სულის ცხონებისათვის დაკარგული გვაქვს. ერთადერთი დრო, რომელ დროსაც გამოუგლეჯთ ამასოფლის სულს და ამასოფლის ორონტრიალს, ეს არის კერძო ღვთისმსახურება, ანუ ჩვენი პირადი ლოცვა და ასევე ერთობლივი ლოცვა, რომელთან დაკავშირებითაც უფალი ამბობს, რომ სადაც იქნება 2 და 3 შეკრებილი ჩემი სახელით, მე თქვენთან ვარ. და ასევე უფალი ამბობს ერთ-ერთ საიდუმლო, უფრო სწორად უფალი ამბობს მართლაც წმინდა მამის ბაგით ერთ-ერთ საიდუმლო ლოცვაში: ზიართა ამა და ერთხმობითა ლოცვათა ჩვენ და მომნიჭებელო და ორთა და სამთა შეთქმულთა
თხოვათ აღსრულების აღმთქმელო. ჭეშმარიტად დააგვითქვა ჩვენ 23-ს უფალმა, რომ სადაც ვიქნებით შეკრებილი იმ სულიერი მოტივაციით, რასაც ქვია სულის ცხონება, იმ სურვილით, რომ ჩვენ არამარტო თითოული ჩვენთაგანი ინდივიდუალურად, არამედ ერთობით ცხონდეთ და ვიხარებდეთ მამის, ზის და სულიწმინდის წიაღში, შეუძლებელი იქნება ჩვენი მანუგეშებელი სიტყვის წარმოთქმა, შეუძლებელი იქნება ჩვენი სიხარული, ჩვენი სავსება და ჩვენი ნამდვილი მიზანი, რომ იყოს ცხოვნება. ამიტომაც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მეორე ეპისტოლეში იქნა აღმოკითხული სიტყვები, რომ კეთილი საქმესა და ზიარებასა ნუ დაივიწყებთ, რამე თუ ესე ვითარნი მსხვერპლი სათნო არიან ღმრთისა. და გვირგვინი აი ამ მადლიერებისა, ამ სისავსისა, ამ ნუგეშინისცემისა არის რა თქმა უნდა ზიარება. ამიტომაც გვეუბნება ჩვენ წმინდა ეკლესია მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდის, ანუ მანუგეშებელი სულისა, რომ იყოს თითოეულ ჩვენთაგანსა. ამიტომაც ამბობს, იყავნ თქვენ ყოველთა თან. ამიტომაც ამ მსახურების დროს გმართებს, რომ ყოველივე ამ ქვეყნიური საზრუნავი დავივიწყოთ და ეკლესია გვეუბნება ჩვენ, რომელიც უხორცო ძალთა, ანუ ქერუბიმებს საიდუმლოებრივად მივემსგავსეთ და ცხოველმყოფელ სამებას, მამას, ზეს და სულიწმინდა სამებას, ერთარსებას და განუყოფელ სამწმიდა არსობის გალობა შევწირავთ, ამ ქვეყნიური საზრუნავი უნდა დაუტევოთ, ანუ ყოველივე მსოფლიო დაუტევოთ ზრუნვაი. და აი ამ გზით ჩვენ შევძლებთ, რომ ჩვენ შორის იყოს სიტყვა ნუგეშინისცემისა, ანუ სულიწმინდის მადლი იყოს ჩვენ შორის. და როდესაც ჩვენში ამოქმედდება სულიწმინდის მადლი, ჩვენ რა თქმა უნდა მაღლა დავდგებით განკითხვაზე და ჩვენ აღარც კი მოგვინდება განკითხვა. და როდესაც ჩვენში ამოქმედდება მადლი და უფრო მეტად თუ სწორად ვიტყვით, ჩვენში მადლს მივცემთ საშუალებას ამოქმედებისა, ჩვენში ის ტკივილები, რომელიც სულიერი ცხოვრების დროს დაცემული ბუნების გამოვლენების სახით ჩვენ გვაქვს ხოლმე და რომელსაც ჩვენ ვნანობ და რომელიც ჩვენ გვტკივა და რომელიც ჩვენ გვაბრკოლებს, ყველაფერი ეს გაქრება და ჩვენ მივახლებით უფალს და ჩვენსა და ღმერთ შორის ხელი შემშლელი აღარაფერი იქნება. ამიტომაც კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად გამოვგლიჯოთ დრო ამ წუთისოფელს, კერძო და საზოგადო ღვთისმსახურები, და როგორც კი ჩვენ ამის საშუალება მოგვეცემა, ინტელექტუალურად ნუ დავიწყებთ იმაზე ფიქრს, როგორ შეძლებს ჩვენი ანატომიური ბიორესურსი ყოველივე ამას, როგორ გადავანაწილებთ დროს, ხომ არ აგვერევა ჩვენი განრიგი დღისა და ასე შემდეგ. დაუთმოთ უფალსა ზრუნვაი ჩვენი და მან გამოგზარდოს ჩვენ. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმიდისა იყავნ თქვენ ყოველთა თანა. ამინ.